მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს მე შემოგთავაზებთ ვიდეო მიმოხილვას და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ მექანიკურ კლავიატურას. სახელწოდებით, ანუ ბრენდის სახელწოდება არის Yumzi, ხოლო ამ კონკრეტული მოდელის სახელი არის AL66. 66%-იანი მექანიკური კლავიატურაა, მეგობრებო. და წინასწარ გეტყვით, გავტესტ ახლა ეს კლავიატურა, ერთი კვირა ვტესტავდი რა, დაახლოებით. და წინასწარ გეტყვით, მეგობრებო, ვინც ეძებთ პლუს მინუს ბიუჯეტურ და ძალიან მაგარ ხარისხიან კლავიატურას, აი ეს კლავიატურა თქვენთვის არის. ძალიან ძალიან მაგარი კლავიატურაა, რა თქმა უნდა, ხა ყველაფერს ნახავთ ერთად, რას და როგორ წარმოადგენს ეს კლავიატურა რა. ასევე unboxing-იც იქნება. მაგრამ ნუ პირდაპირ გეტყვით, რომ სასიამოვნოდ გაოცებული დავრჩი, მეგობრებო, როდესაც პირველად გავტესტე ეს კლავიატურა, იმიტომ რომ ტაიპინგი აქვს საოცარი შეგრძნება აქვს. ნუ კიკაფებიც ძალიან კარგი ხარისხისაა, თვითონ წყობა ძალიან კარგია. ნუ მოკლედ, მოდით ახლა გადავიდეთ unboxing რეჟიმში და ყველაფერს უკვე იქ გეტყვით დეტალურად და იქ გავაგრძელოთ ამ კლავიატურის დახასიათება. შევუდგეთ. მეგობრებო, შევუდგეთ unboxing-ს და ვნახოთ, რას წარმოადგენს ჩვენი კლავიატურა, როგორი კომპლექტაცია აქვს და ასე შემდეგ. მიზანიშნავი. Ну, ესეთი დამატებითი კიკაფები. მიზანიშნავი, გადავდოთ. ინსტრუქცია, ეს აუცილებლად გამოგვადგება. ეს ინსტრუქცია, იმიტომ რომ აქ არის ღილაკების კომბინაცია, რის საშუალებითაც შეგვიძლია ჩავთვლოთ სხვადასხვა რეჟიმები, ვაკონტროლოთ RGB განათება, რა თქმა უნდა, აქ RGB განათება გვაქვს. მოხდებით და ამ კლავიატურას შეუძლია სამ რეჟიმში მუშაობა, მეგობრებო. ეს არის კაბელ რეჟიმი, ანუ კაბელითაც შეგვიძლია, Bluetooth-ი და wireless-ი. რა ძალიან მისასალმებელია. ასე რომ ეს არ დაკარგოთ, ვინ შეიძლება ამ კლავიატურას, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, კომბინაცია და ძალიან გამოგადგებათ. ასევე აქ არის ესეთი პატარა ყუთი, მეგობრებო. ოპა, სადაც ჩვენ გვაქვს კიკაპ ფულერი და ასევე switch puller-ი, მეგობრებო. ეს კლავიატურა არის hot swap კლავიატურაც. ანუ ეს რას ნიშნავს? შეგვიძლია ჩვენთვის სასურველი ნებისმიერი switch-ი დაუყენოთ კლავიატურას და ვისიამოვნოთ. შესანიშნავია, ანუ modding-ის შესაძლებლობაც გვაქვს ამ კლავიატურაში, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ნახავთ ამ კლავიატურის შესაძლებლობებს, modding-ი აღარ დაგჭირდებათ ჩემი აზრით. ნუ ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე და მე ახლა უკვე თქვენი ნებაა, რა თქმა უნდა. აქ ასევე, მეგობრებო, არის ორი დამატებითი switch-ი. ეს switch-ი არის Yunzi's Milk switch-ი, linear switch-ი არის, მეგობრებო, ტაქტილი არ არის ეს. ანუ უფრო ადვილად რომ მიხვდეთ, ნუ red switch-ია, ჩათვალეთ, ანუ linear-ია, უხმო არის. რომელიც გამოიყურება. აი ესე. შვენიერი, ორი ცალი გვაქვს კომპლექტში, ძალიან კარგი. გადავდოთ ესეც და ესეთი თეთრი კაბელი. ჩაობრივი USB Type-C-ზე. ესანიშნავ, ნუ კაბელი არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის, მეგობრებო, არც მოქსოვილი არაფერი, ჩაულებრივი კაბელია რა, ასე რომ ვთქვათ. ესეც გადავდოთ. აგმედი არაფერი. და თვითონ კლავიატურა. გადავდოთ ისაკეთ. აი, ესე გამოიყურება, რეტრო დიზაინში არის, მოკლედ, აი ეს ფერები. გაწყობილი, ასე ვთქვათ, კიკაფების. აი ესე გამოიყურება. ალუმინის корпуსია, რაც ძალიან ძალიან კარგია, მე მივესალმები ამ გადაწყვეტილებას. უკანა მხარეს ჩვენ გვაქვს რეჟიმების გადამრთველი, როგორც გითხარით, მუშაობს სამ რეჟიმში. ეს არის line რეჟიმი, Bluetooth-ი და wireless-ი. აი ესე. აქეთ გვაქვს ჩვენ Mac რეჟიმი, ანუ MacBook-ებზე შეგვიძლია ვამუშაოთ, Mac-ებზე, MacBook-ებზე. და რა თქმა უნდა Windows-ზე. და აი გვაქვს ესეთი ბიჭო. თუთა რთულად გამოდის ეს რა? აი ესეთი მიმღები, მეგობრებო. შევაერთებთ PC-ში და ეგ არის უშნურო რეჟიმი რა, wireless რეჟიმი. ჩვენიერი. და აქ რა თქმა უნდა კაბელისთვის USB Type-C ბუდე. რაც შეეხება გვერდით ამ ხარებს, მეგობრებო. გვერდი ჩვენ გვაქვს აი ესეთი შუშის კანტები. ну ихам сват шуш არ არის, მაგრამ მოდი პლასმასის კანტები, პლასტმასის კანტები, რომელიც RGB განათებით გვაწონებს თავს. მშვენიერი, ამას ახლა ჩავთავ და მე გაჩვენებთ უფრო დეტალურად. აქეთ ხარესაც იგივეა. ну როგორც Glorious ისე აქ რა. ну რა თქმა უნდა, უფრო სქელია Glorious-ში, უფრო წვრილი კანტია.
ძალიან კარგი ეს. დიდი ჩავრთოთ მეგობრებო კლავიატურა. Hop. ეგრევე RGB, აი გვერდის მეგობრებო ესე უნათებს ეს კანტები. ძალიან ლამაზად გამოიყურება და შევადაროთ მოდით Glorious. Ну, ისე გამოიყურება ახაც ნუ ესე გვერდთა კანტები, როგორც გითხარით, აქ უფრო წვრილი კანტია ეს, აქ შედარებით სქელი კანტია გამოყენებული. შვენიერი. Модет ეხა გადავიდეთ რაც ყველაზე მთავარია ტაიპინგზე. აი ძალიან მომწონა მეგობრებო ამ კლავიატურის ტაიპინგი. აა შეგახსენებთ. აი აქ რო პლუს მინუს იდეალურ ტაიპინგამდე მიმეყვანა გლორიუსის კლავიატურა ძალიან ბევრი მოდინგი დამჭირდა ამ ყველაფერში. ანუ სვიჩების დალუბვა, რა ვიცი, ახალი ჩასაფენების დაყენება, ასე რომ ვთქვათ, корпуში ხმის ჩამხშობის რა. და რავი, 1000-1000 რაღაც, ანუ სტაბილიზატორების თეიფები და ნუ მოკლედ ყველაფერი რა დაჭირდა ამას, რომ მისულიყო პლუს მინუს იდეალურამდე. მაგრამ ეს კლავიატურა, მეგობრებო, არის უკვე ქარხნულად ძალიან ძალიან კარგი. აი მოდით ახლა ვნახოთ და თქვენ თვითონ დარწმუნდებით ამ ყველაფერში. შეუდგეთ. დავიწყოთ backspace-ით. აი ძალიან ძალიან რბილი, ძალიან სასიამოვნო ხმაკ და შეგრძნება აქ სასწაული. აი არ ვიცი როგორ აღწერო ეს ყველაფერი. აი მართლა გაუცებელი დავრჩი მეგობრებო, აი ეს კლავიატურა რო გავტესტე, ქართულად ესე დონემდე მიყვანილი ტაიპინგი არის ძალიან იშვიათი მეგობრებო ამ ფასად. რაც შეეხება ახლა გლორიუსს, მოდით გავტესტოთ გლორიუსის ტაიპინგიც. შეგახსენებთ რომ გლორიუსი არის დამოდილი, არ არის სტოკი და აქ ჩვენ გვაქვს აკოს თუ ზუსტად მახსოვს yellow სვიჩებია რა, yellow V2 Pro სვიჩებია. Ну, სვიჩები რა თქმა უნდა სხვადასხვა არის, მაგრამ აზრს მიხვდებით რისი თქმაც მინდა თქვენთვის. ეს კლავიატურა თავისი, ასე ვთქვათ, დამატებითი მოდინგებით, დამატებითი ასე ვთქვათ, ფლეითებით და ასე შემდეგ ღირს ჯდება ჩამოტანით ყველაფრით $400-მდე რა, გლორიუსი. 4-ჯერ უფრო ძვირი ვიდრე, ну, აი ეს კლავიატურა კლავიატურას შედარებით. ეხლა ნახოთ ტაიპინგი. აი მაინც უთხავს, სტაბილიზატორი მაინც უთხავს ახლა. აი კაცო და უთხავს შიფტი. აი აქ ნახეთ. არანაირი ზედმეტი ხმა არ არის იუნზიში. არანაირი ზედმეტი ხმა. აქ ოდნავ მაინც არის რა. ეხლა რა ხდება მეგობრებო? სტრუქტურა. აქ ჩვენ გვაქვს გასკეთ მაუნთი. ხოლო გლორიუსის შემთხვევაში არის ჩოლობრივი სტრუქტურა, ანუ სტანდარტული, მე სტანდარტულს ვეძახი, ანუ რას ნიშნავს ახლა გასკეთ მაუნთი. გასკეთ მაუნთის შემთხვევაში პლატა არ ედება, ასე ვთქვათ, корпуს. ანუ პლატასა და корпуს შორის არის პატარა რეზინის პადები, ასე დავარქვათ, რავი, ბალიშები თუ რაც გინათ ის ვთქვათ, და ედება პირველ რიგში ამ ბალიშს და შემდეგ უკვე ამ ბალიშიდან ედება თვითონ корпуს. და ხდება ესეთი ამორტიზირება. აი შეხედეთ, არ ვიცი ხა ეს ვიდეოში ამდენად ჩანს, მაგრამ მთელი ეს პლატა თავისი სვიჩებით, კიკაფებით, ნუ ამორტიზირებს. აი ქვევით ჩადის ოდნა. ამის ხარჯზე, მეგობრებო, იქმნება აი ეს შესანიშნავი შეგრძნება, აი ეს ხმა, აი ეს smooth ხმა, ესე დავარქოთ. აი ამის ხარჯზე ხდება აი ეს ყველაფერი. ძალიან ძალიან მაგარია. და ამ შემთხვევაში კი ჩვეულებრივად, ნუ აქ ვიბრაციაც ამის ხარჯზე იხშობა, ასე რომ ვთქვათ, და არანაირი ზედმეტი ხმა ჩვენ არ გვაქვს. წარმოიდგენია აქ რომ ცოტა ხელი შეავლოთ ამას და ესეც რომ დამოდოთ, აი იქნება, არ ვიცი, რაღაცა სწაული. გლორიუსის შემთხვევაში, მეგობრებო, პლატა არის სტანდარტულად მიმაგრებული არის ჩოლობრივად корпуსზე.
და იმიტომ არის სამხელო სხვაობა ხმაში, მეგობრებო. აქ ჩვენ გვაქვს ვიბრაციაც, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ჩასაფენებია გამოყენებული ხმის ჩამხშობად, სტაბილიზატორებზე თეიფები და ნუ მოკლედ მთელი ამბები რა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ისეთი სირბილე ვერ გვაქვს აქ, როგორც არის იუნზიში. ასეთი შესანიშნავი კლავიატურა. მოკლედ, ვინც ეძებთ პლუს მინუს ბიუჯეტურ კლავიატურას, ყველას გირჩევთ ამას. წადით და მიჩივლეთ ძმაო, რაღაცნაირად ისქენით. რა შეეხება მეგობრებო, ნუ კლავიშების წყობას, ღილაკების წყობას, როგორც შეამჩნიეთ აქ ჩვენ გვაქვს გამოტოვებული F ღილაკები არ გვაქვს, ნუ 66%-იანი კლავიატურაა. აი შევადაროთ Glorious, აი მეგობრებო. სიგრძე 1-ია, პლუს მინუს და სიმაღლეში არის 0-ნაო პატარა. ნუ ესეთი ფორმა აქვს. მოკლედ კომპაქტურია, ასე ვთქვა და ძალიან მომეწონა კიდე ის, რომ არის უშნურო. ძალიან მოხერხებულია ეს, ანუ ყოველას არ ჭირდება ეს შნურები და ასე შემდეგ. ანუ კი, შესაძლებლობა არის შნურისაც, ვისაც გაქვთ მოდინგ შნური, დაწმული და დახვეული და ასე შემდეგ, ავიატორ კაბელი შეგძიათ უპრობლემოდ გამოიყენოთ ამ კლავიატურაშიც. რაც შეეხება ეხლა მეგობრებო RGB განათებას. RGB განათება რა თქმა უნდა ახაც გვაქვს. ციკაშკა შევწიოთ და სტანდარტულად RGB-ის მართვა ასევე შეგვიძლია აი ამ ღილაკითაც. ჩავაწვევით და ირთვება სხვადასხვა რეჟიმები, არ ვიცი ხა ეს რამდენად ჩანს კამერაში, იმიტომ რომ ქიკაფები არ გვა გამჭირვალე და შესაბამისად განათებას ასე ვთქვათ ბლოკავს. მაგრამ ნუ მაინც მე მგონი რაღაც ჩანს რა. უამრავი ეფექტია მეგობრებო, აი ძალიან ძალიან ბევრი ეფექტი გვაქვს. თეთრი განათებაც, ნუ კანტები ძალიან ლამაზად უნათებს. და საერთო ჯამში გვაძლევს ძალიან ლამას ეფექტს. სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ ქიკაფები შეცვალოთ, გავჭირვალე დააყენოთ და რა თქმა უნდა განათება უფრო კაშკაშა და უფრო ლამაზი გექნება. ჩემ შემთხვევაში კი მომავალში ვაპირებ კერამიკის ქიკაფების დაყენებას აი ამ კლავიატურაზე. ქიხირსის ქიკაფები ამ კლავიატურაზე ძვირი, მაგრამ ღირსია, იმსახურებს ეს კლავიატურა კერამიკას. რა თქმა უნდა მიმოხილვასაც გადავიღე მე უკვე როცა ჩამომივა ის ქიკაფები. ხო მართლა უკან ამ ხარესაც შევეხოთ, დამავიწყდა. Ну, ესეთი 4 ფეხი გვაქვს. საკმაოდ ზომის ფეხია, რეზინის. არანაირად არ იმოძრავებს ზედმეტად მაგიდაზე. Ну, ჩემ შემთხვევაში მიდევს მაუსპედზე, შუშის პედი ვერ შევეგუე შუშის პედს და დავაბრუნე ჩოლობრივი ნაჭრი, სტანდარტული პედი, პადი, როგორც ინცი დავრკი და ну, შვენი ვაგზნობს ახაც თავის თავს. შვენიერი, შესანიშნავი. მოდით გავტესტოთ ბარემ ეს ფულერი, იმედია არ შემომატყდება. არა, შვენიერი. და მოდით ნახოთ სტაბილიზატორები რა. აი ამას დავუშვათ. უიდეთ. შენგენაც სულ. ქიკაფები მეგობრებო. ძალიან ძალიან კარგი ხარისხის. საკმაოდ სქელი ქიკაფებია. აი ესე გამოიყურება. და თვითონ უკვე სვიჩი და სტაბილიზატორი. მოდით გავთიშოთ ეს. განათება რომ ხელი არ შეგვიშოვოს. აი ესე გამოიყურება მეგობრებო ეს ყველაფერი. დალუბულია მეგობრებო სტაბილიზატორები, მინდა გითხრათ. არ ვიცი ხანდიად გამოჩდება, მაგრამ დალუბულია რა. აი ესე, რამდენად კარგად არის დალუბული ახლა? თავს ვერ დავდე, მაგრამ ტაიპინგიდან გამომდინარე, კარგად არის დალუბული, მაგრამ სვიჩები არ არის დალუბული. სვიჩების დალუბვა შეიძლება. ხო, იუნზია რა, აი ზედაწერია მეგობრებო, აი აქ არ გამოჩდება ახლა ეს ვიდეოში, მაგრამ აწერია იუნზი. ნუ ცოლეთ, მშვენიერი შესანიშნავი. არაი ტაიპინგი მართლა ძალიან მაგარია მეგობრებო, აი ძალიან ძალიან მაგარი ტაიპინგია რა. არ ვიცი ხა მე კლავიატურა თუ ესე გამაკვირვებ და მე სტოკში რომ ესეთი ტაიპინგი ექნებოდა. ყოჩა ღიონსის. რაც შეეხება მეგობრებო გეიმინგს, რა თქმა უნდა გეიმინგში წვესტავდი ამ კლავიატურას, როგორც გითხარით, ერთი კვირის გამო დაახლოებით ერთი კვირის გამოლობაში ვტესტავ ამ კლავიატურას და ძირითადად ვტესტავდი wireless რეჟიმში, აი ამ გადამყვანით. ვტესტავდი ინტენსიურად, ასე ვთქვათ, ხშირად ვთამაშობდი CS:GO-ს. და აი ამ ხნის განმავლობაში არანაირი წყვეტა, ასე ვთქვათ,
კავშირის არანაირი შეყოვნება არ ქონია. მუშაობს იდეალურად, უნაკლოდ, არ ვიცი, ძალიან ძალიან ყოფილი ვარ მეგობრებო მე აი ამ კლავიატურის და კიდევ ერთხელ გეუბნებით, გირჩევთ ყველას, ვინც ეძებთ ხარისხიანს და ვისთვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს ტაიპინგს. აი ძალიან მაგარია, აი მართლა ძალიან კარგად არის გაკეთებული. ასევე, რა თქმა უნდა, ამ ბრენდს აქვს სხვადასხვა მოდელი კლავიატურების, ასე ვთქვათ, ნუ ვისაც გინდათ დიდი კლავიატურა, ან უფრო პატარა, ყველა ფორმ ფაქტორის კლავიატურა, მოკლედ იონზის საიძე. დავტოვებ, რა თქმა უნდა, ყველა ლინკს ვიდეოს აღწერაში. გადაგბრძანდით მეგობრებო და შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი იონზის კიბორდი. დღესათვის სულ ეს იყო მეგობრებო, უღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებ დადებითად, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, რას ფიქრობთ თქვენ აი ამ კლავიატურაზე, მე კი გემშვიდობებით და გნახავთ ჩვენს შემდეგ ვიდეოებში, დროებით, აბა ნახვამდის, არ მოიწყინოთ. Understand that.